ბიჭი, რომელიც ხშირად იქცევს ქუჩაში ჩვენს ყურადღებას, ეს 21 წლის პიტო სეთურიძეა. სწავლობს სამხატვრო აკადემიაში არქიტექტურის ფაკულტეტზე. განსაკუთრებით ფერწერა უყვარს, ასევე გატაცებულია სპორტით. აქვს საკუთარი ინდივიდუალური და განსხვავებული ჩაცმის სტილი. თუმცა მის გარდერობში უმეტესად თავისუფალ სტილს შეხვდებით. ახლა ის საქმიანი შეხვედრისთვის ემზადება, რაშიც რეფრეშის დახმარება ესაჭიროება. გრძელდება პიტოს დარეფრეშება, ამჯერად ჩვენი დანიშნულების ადგილი მაღაზია ჯულსია. პიტო, ხომ მზად ხარ იმისთვის, რომ ერთად შევარჩიოთ შენთვის ძალიან კლასიკური ტანისამოსი? ელოდები ხო ყველა? მოდი, ძალიან მაინტერესებს როგორი. მოდი, მე შევუდგეთ არჩო. აი, ეს არის ზუსტად შენი სტილის. მაგრამ მაინც ვინტაჟურ სტილში გადის, შენ რაც გიყვარს. ხორჩები რაც ვარ, ხო? გული არ დაგწყდეს, უფრო უკეთეს ვიპოვი. აი, ეს არის ძალიან მაგარი. აი, ეს არის ძალიან სადა კლასიკური პიჯაკი. მუქი ლურჯიც ძალიან კარგი ვარიანტი იქნებოდა. სადოთ? სადოთ. მოდი, ეს დავიტოვოთ. აბა, პერანგიც შევარჩიოთ. მზად ვარ იმისთვის, რომ მოიზომო, ხო, ეს ყველაფერი? კი, ყველაფერს დიდი სიამოვნებით. წავედით მაშინ გასახლებისკენ. პერანგი გიხდება შეგნით, შემდეგი. ჩემი აზრით, ეს უფრო შენი სტილია. ეს არის ყოველდღიური პიჯაკი. აი, ეს ნუ ესეც არ გვაწყობს. მე ძალიან მომწონს. კაია, კაი, შემდეგი. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდე, ხო ბედნიერი ხარ თქვენ. იდევ ერთხელ მოგესალმებით. დასრულდა უკვე პიტოს რეფრეში და ველოდები, როდის გადმოინაცვლებთ თქვენ ჩემთან. პიტო უკვე იმზადება იმისთვის, რომ ყველა მთელ ანუ ვინც გვიყურებს, ახლა ჩვენი ერთგული მაყურებელი დაინახოთ მისი დარეფრეშებული საბოლოო სახე. კოტე, მოდი თუ შეიძლება ჩემთან. ახლა შენ როგორც ბიჭი, როგორ შეაფასებ პიტოს სტილს? მოდი ვნახოთ, ხო? შეგვიძლია უკვე. შეგვიძლია ნახოთ, კი ბატონო. გოგოები იქიდან გვადევნებენ თვალყურს და ეხლა პიტო შეგიძლია გადმოინაცვლო ჩვენსკენ და აბა მოსასხამთან ერთად. აბა რას? ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვით. ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვით, ხო, კოტე მართალია? მოდი, მოვიხსნათ. გადააგდე. ოპა! ვაა! კარგად გამოიყურება, ხო? ეკა, მოგწა. ძალიან მომწონს და განსაკუთრებით. ნუ, რაბიცა ეს დეტალი, რომელიც და კიდევ ერთი დეტალი გვაქვს აუცილებლად, პიტო, თუ შეიძლება, ესეც მოუხდება ძალიან შენს კოსტიუმი. ეს არის ჯიბი ალბათ, რომელიც ეს არის ჯიბი, რომელიც შეგვიძლია. კი, ტრიალდება და გამომიყენოთ ესე. ეს ამათოვის პროცედურა გავიაროთ თუ შეიძლება. მოდი, აბა გასაუბრებაზე ხარ კოტესთან ვითომ. აი, მაყურებელს შეგვიძლია. ქალკოტონი თუ იქნება დარწმუნებული ვარ, აი იმ წამს რომ იგიღებს რა დაკინახავს. ვუთხრათ მაყურებელს რომ უკან ხედავს პიტოს. დარეფრეშებამდე, რომელიც არის ფიტნეს ინსტრუქტორი. ის არის ფიტნეს ინსტრუქტორი და გოგოებს ძალიან მაგარ ფორმაში აყენებს. ეს იყო პიტო სველი ფოტოები, ის უკვე გამოიყურება ესე, სადაც კლასიკური ალბათ ეს არ უთქვა ის. აჩემ ხო შენს რომ მისი სტილი მაინც შენარჩუნებულია. ეს უნდა მეკითხა, შენ არ დაგემორჩილა თუ შენც დაეთანხმე იმაში რომ მაინც კლასიკური მეც დავეთანხმე, იცით რა დავეთანხმე ესეთი ტიპის კაცებთან შეხვედრა. ნამდვილად დავეთანხმე მე მას ამ სტილში, ეს იყო პირველი შემთხვევა რომ დავეთანხმე რომ ნაწილობრივ კლასიკური და მისი სტილი, იმიტომ რომ ძალიან გიხდება ის შენ ინდივიდუალური სტილი რაც გაიტრიალდე. აი ეფექტურა. აი ძალიან კარგად გამოიყურები. ძალიან სიმპატიური ხარ და დარწმუნებული ვარ. შენი საქმეანი შეხვედრა თუ შეიძლება მოვტრიალდეთ მაყურებლისთვის. შენი საქმეანი შეხვედრა ძალიან წარმატებულად ჩაიბლის, მე ამის იმედი მაქვს და რეფრეშმენტ გარკვეული წვლილი შეიტანა ალბათ ამ ყველაფერში. ძალიან კმაყოფილია თუ არა? კი, ძალიან კმაყოფილი ვარ, ისე მომწონს ეს ჩემი ბიჭი, რომ ეხლა ამით წავალ სამსახურში შეიძლება ვივარჯიშო. ძალიან მადლობა ჯულს, რომ ძალიან დიდი მადლობა. ასეთი განსხვავებული სამოსი ჩიავსო, რომელიც მას არ ქონდა, პიტო გამორჩევა ჩაცმულობის განსხვავებული სტილით. ცოტა ჰიპსტერული სტილი აქვს და ასეთი პიჯაკი ნამდვილად არ ქონდა განსაკუთრებით მომწონს. ესა მის გარშემო ჩვენ შევიხედეთ და აი დამერწმუნეთ, მართლა არ ქონდა სადა კლასიკური პიჯაკი და დარწმუნებული ვარ ამ პიჯაკს გამოიყენებ ისედაც კორსეტში დაბადების დღესაც და საქმეა შეხვედრაზეც. პიტო, მიუხედავად იმისა რომ კლასიკური პიჯაკი გაცილია, შენ შენი სტილი მიუხედავად ამისა არ დაგშენარჩუნებს. შენარჩუნებულია და სწორედ ამიტომ დიდი მადლობა შენ ნანუკა. დიდი მადლობა.
ნანუკას თქვენ და თქვენ ჯგუფის წევრს დიდი მადლობა. ძალიან მადლობა დათოს, რომელმაც პიტოს ასევე დათო გაუკეთა არაჩვეულებრივი ვარცხნილობა, რომელიც ძალიან გიხდება და ისე შეგიძლია ატარო ეს ვარცხნილობა და თქვენ უმეტეს მადლობა შემოსაყვანა. კი, აბა როგორ არ გამოგეთქება. მოდი ჩვენ ჩვენს მაყურებელს მაყურებელს დიდი მადლობა ნანუკას, პიტოს, რო ჩვენი GDS-ის და ნანუკას ხუმარი იყავი და ჩვენ ხვალ ისე დავბრუნდებით რვის ნახევარზე. და ვიქნებით 10 საათამდე. და არ დაგავიწყეთ აუცილებლად გამომიგზავნეთ თქვენი საინტერესო ისტორია, რომ შემდეგი გმირი გახშალზე არსებობს ასეთი პეიჯი, შეგიძლიათ მოგწეროთ, თუ გწუთ რომ რეფრეშის გმირი გახდეთ, ჩვენ გემშვიდობებით ხვალ ამბობთ. დროებით. კარგად. კარგად ბრძანდებოდეთ.